ჯიღბალია. ხო, აბა მუნჭაო. ხახოლე ხო იჩქნოთ მარგალიორ. ეს კარგი თბილისის სახელით გამოდის, გათხოვდა თბილისში, თორე ისე მარტვილელი ქალია ესა და ამიტომ არ გაუმჭირდება ეხა მეგრული სიმღერის შესრულება. მაშაზე 30-10 სოფო ბედია. ქალბატონო სოფო, აბა თეში ირბალი აგერ მიკროფონთან თუ შეიძლება. მიდაფთასემა. აპლოდისმენტი უსორე. ემასე. ბოშირექი ბოში ცალი კაცარცალო ხიჭინა გურიჩქუა ქოიღუდა შკიმოროფას მოგიძინა ცირავორეკ ცინას გალის განოროფა კუმამძალი საჩილოდ ვამურგუნა თოლის გური დუმამძალი ვაი რარი რავორი ვორე რადელია და ავარი ვაილი ვაი რარი რავორი ვორე რადელია და დილ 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 დილავო დილავო დილა დილავო დილა შენ ვარასკარო დამაშენ ვარაგვანუ გამაშენ ვარი რამორი ვორე რადელია და ავარერი ვაილილა ვაი რარი რამორი ვორე რადელია და დილ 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 დილავო დილავო დილა დილავო დილა დილავო დილავო დილა დილავო დილა გაშერებას ვაუძალა გაშერებულ ჩქიმი მტერს ნამოსი ქუმორთუა სგანიკილი აპირებს გასოცხალო ვედირთასო დეგილადო დეგურქია გომორცხუას ვეგეხანდა ხანდო ჩქიმი დეგურქია ვაი რარი რამორი ვორე რადელია და ავარი ვაილილა ვაი რარი რამორი ვორე რადელია და დილ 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 დილავო დილავო დილა დილავო დილა დილავო დილავო დილა დილავო დილა დიდი მადლობა. 30-10 სოფო ბედია. ჟიურის შეფასებას მოусმენ და გამიხარდება. ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე კიდევ ამ მეორე სიმღერითაც და ძალიან დიდი მადლობელი ვარ. ძვირფასო სოფო, მართლა არსებობს რაღაცა სისხლი, ჯიში, ამბავი. მე აი შენ ეხლა ელარჯი, გადაზელილი სულგუნი, ყველაფერი გამახსე ოდა. კაი გებჟალია. შებოლილი ყველი, აი ეს ყველაფერი აქ ეხლა დაიბადა. ბატონო გიორგი, თქვენ მინდა მოგახსენოთ, რომ აი ამ ღომივით თეთრი გოგოს გვერდზე თქვენც გათეთრდით რაღაცნაირად. ასე რომ დიდი მადლობა ორივეს. არ შემიძლია გიორგისაც არ უთხრა ძალიან დიდი მადლობა. გებჟალია დაავიზა, გებჟალია. ნუ რა უნდა ვთქვა მე 30-20, ხო? 10-10. 10, 30, 10. პლუს 4 თუ 5 კიდე. ესე იგი 30, 10 გულისხმობა ბატონმა ბუბამ და იქვე 5. დუდა, ეს ის ტურია, სადაც აბსოლუტურად გაღიმებული ასე რაც ხა, ასე ვზივარ გაღიმებული და ვერ ვკრავ, ვერ ვბრაზდები. კარგია, მშვენიერია. მაგრამ მინდა ავღნიშნო სოფოსთან ის რაღაცა სიკეკლუცე, ის სიმსუბუქე, არაჩვეულებრივი ხმაში, ის აი ცი რაღაცა ისე ადვილად მოდიოდა ეს ყველაფერი იუმორით, სინაზით, არ ვიცი, აბსოლუტურად სხვა სოფო იყო და იმიტომ არის უნიკალური. ჯეოსტარი, აი ამით არის უნიკალური, რომ ამდენ ჟანრს შეიძლება რომ შეეხოს და ამდენი ჟანრი მოსინჯონ ჩვენმა მონაწილეებმა და მე ბედნიერი ვარ, რომ ეს ტური ყოველთვის არის სხვადასხვანაირი, ორიგინალური, მაგრამ აბსოლუტურად ხალხური ჩვენ ფესვებზე დაყრდნობილი. მადლობთ სოფო საყვარელო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა სოფო ბედიას, მის გულშემატკივარს მოუწოდებ, რომ თუ არ გინდათ წინანდელივით აუთსაიდერთა რიგებში მოხვდეს. 30 10 იქვე 5 დაუჯერეთ ბატონ ვახტანგს.